Sestaponisa Kalakosasa Martlum Terjulis Rayoni, Sopel Zeurshi Dagupuli 11 წლის მოზარდის თვითმკვლელობამდე მიყვანისა და ოჯახში ძალადობის ფაქტზე ბრალდებულ ფრიდონ აბჟანდაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. Ის ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ უდანაშაულო და მას შვილთან მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა. Მოსამართლე ზურაბ ბალავაძემ პროკურატურის შუამდგომლობა პატიმრობასთან დაკავშირებით სრულად დააკმაყოფილა. Ცნობისთვის არასრულწლოვანის თვითმკვლელობამდე მიყვანის ბრალდებით ბავშვის მამა დააკავეს. Გამოძიებით დადგინდა, რომ თერჯოლის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში მიმდინარე წლის 23 აგვისტოს საკუთარ საცხოვრებელ სახლში 2009 წელს დაბადებული გარდაცვლილი იპოვეს. Მომხდარ ფაქტზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებებით გაირკვა, რომ ბრალდებული მის არასრულწლოვან შვილზე სისტემატურად ძალადობდა, რამაც სავარაუდოდ არასრულწლოვანის თვითმკვლელობა გამო Mohtar Paktan დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება, დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზები. Დანაშაული 2-დან 4 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Გამოძიების ამ ეტაპზე დადგენია, რომ ფუა ბრალდებული მისი შვილის ას მიმართ სისტემატურად ახორციელებდა ძალადობას, აყენებდა შეურაცხყოფას და ემუქრებოდა, რის გამოც დაზარალებული იმყოფებოდა შიშის და სტრეს. Ამჟამად კვლავ გრძელდება ინტენსიურად საგამოძიებო საპროცესო მოქმედებები და გამოძიება მუშაობს ყველა შესაძლებელ ვერსიაზე.